თავდადებული ევრო მეკითხება და ალბათ ქვენი გაკეთება შესაძლებლობას აღარ მისცემს. ეს ვიმყოფები ჩვენს აკადემიაში, ხუბები არის შუა გავატაროთ და ჩვენც რაღაც აქტიურიქმედებები უნდა გაკეთებდო თავის არჩევანს დასრულებული კანდიდატის მიმართ. ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ ერთი გავლენას მოახდენს ეს ჩვენს ეს არჩევნები მართლაც ჩვენ გავაცანით ჩვენი მხრივ საქართველოს ხელისუფლების მთავარი პრიორიტეტები გავაცანით ჩვენი ხედვა თავდაცვის რეფორმებთან საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციასთან დაკავშირებით ზოგადად შევეხეთ საერთაშორისო პოლიტიკურ პროცესებს და საქართველოს როლს და ადგილს საერთაშორისო პროცესებში ვისაუბრეთ ბუნებრივია საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობაზეც ვისაუბრეთ რა თქმა უნდა საქართველოს ჯარის მნიშვნელობაზე საქართველოს საზოგადოებაში და ქვეყნის სტაბილურობასა და უსაფრთხოებაში და ყველაზე მეტად მე კმაყოფილი ვარ იმით რომ იყო ძალიან აქტიური, ძალიან ღია, ძალიან გულწრფელი და მინდა გითხრათ რომ ძალიან სასიამოვნო შტაბეშტილებით ვარ იმ მომზადების დონით რაც გამოჩნდა აშკარად შეკითხვებიდან, რომელიც არის დღეს ჩვენს კადეტებში. შეხვედრა იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, ყველა იუნკერისთვის და ჩვენთვის პირადად ყველა შეკითხვა იყო მნიშვნელოვანი, ჩვენი ქვეყნის განვითარებას ეხებოდა, მომავალ გეგმებს ეხებოდა და ჩემ კითხვებსაც ბატონმა მინისტრმა ყველაფერს ამომწროლად უპასუხა.